მთავრობა უარყოფს ჯინჯერაძის სამსახურიდან გათავისუფლების ამბავში პოლიტიკურ სარჩულს ოცნების გუნდის დეპუტატები კი რა თქმა უნდა იგივეს იმეორებენ. განსხვავებული პოზიცია მხოლოდ ოპოზიციაში რჩება. ხელისუფლების ოპონენტები მიიჩნევენ, რომ აუდიტის დასკვნა მხოლოდ მიზეზია. ქვეყანაში განსხვავებული პოლიტიკური აზრი კი მკაცრად იდევნება. ბურდღუ გააყოჭდა. Am სიტყვებით შეაფასა აჭარის 15 წევრიანი ერთპარტიული უმაღლესი საბჭოს დეპუტატმა ირაკლი ჯინჯარაძის თანამდებობიდან გადაყენების საკითხი. დავით ბაციკაძემ ჩვენს დამატებით კითხვებს არ უპასუხა და თქვა, რომ სხვა სათქმელი არ აქვს. მე აღარ გაიგოთ კომენტარს მე აზრი რა. რაცა უნდა მსდიო, მე ვთქვი და ქალაქი გწდება რა. რატომ გაათავისუფლეს ირაკლი ჯინჯარაძე მაინც და მაინც ახლა ანუ ორი კვირის შემდეგი ქედან, რაც პლაჟების გასხვისების წინააღმდეგ გამოვიდა. შეფასებას გაექცა საბჭოს კიდევ ერთი დეპუტატი ცოტნიანანიძე. დეპუტატმა განაცხადა, რომ საკითხს არ იცნობს. მე არ ვიცი გადაწყვეტილების დასაბუთების შესახებ, არც იმის საქმის კურსში ვარ, ეს ყოპირადი გადაწყვეტილება თუ გათავისუფლება. შესაბამისად გადაწყვეტილების მიმღები ვინც არის, მან უნდა გააკეთოს დამატებითი განმარტებები. სამსახურიდან დათხოვნის ოფიციალური საფუძველი აუდიტის დასკვნა გახდა, სადაც მთავრობის მტკიცებით აღნიშნულია, რომ დირექტორი თანხებს არამიზნობრივად ხარჯავდა. ტიტი აროშიძე ამბობს, რომ ჯინჭარაძის გაშვების სხვა მიზეზი მით უფრო პოლიტიკური არ არსებობს. აროშიძე ამბობს იმასაც, რომ დაშვებული გადაცდომების გამო იგი ელოდა სამსახურიდან დათხოვნასა და ხმაურიანი განცხადება წინსწრებას სწორედ ამიტომ გააკეთა. ამას დეპუტატი კიდევ ერთი არგუმენტით ამყარებს. ამბობს, რომ პლაჟების გასხვისების წინააღმდეგ ჯინჭარაძე მანამდე არასდროს გამოსულა. ყარგი ფიქრიათ ამაზე, რომ ეს იქნებოდა ალიბი, როდესაც მისთვის აუდიტის დასკვნა რა თქმა უნდა ცნობილი იყო, ხო არ იქნებოდა ეს მისთვის ალიბი, რომ ესე ვთქვა, შეექმნა ის მიზეზი, რის გამოც საზოგადოება მას გმირა შერაცხავ. როდესაც საუბარია აუდიტის დასკვნის მიხედვით იმ დარღვევებზე, რომელი დარღვევაც იწვევს მისი თანამდებობიდან განთავისუფლების საფუძველს, რა თქმა უნდა უკვე აქ გუნდის წევრი იქნება თუ არ იქნება გუნდის წევრი, იქნება თანამდებობაზე თუ იქნება სპეციალისტი, რა თქმა უნდა მას ეხება ყველა ის ღონისძიება, რომელიც უნდა გატარდეს კანონმდებლობით. მაშინ როდესაც დანიშნული ბათუმის მერის მოვალეობის შემსრულებელი საგზაო დეპარტამენტში მუშაობდა, აუდიტმა არჩილ ჩიქოვას გაცილებით მძიმე დასკვნა დაუდო, თუმცა ამ ხელი არავის შეუშალა დაეწინაურებინათ. ირაკლი ჯინჭარაძის შემთხვევაში კი 2019 წლის აუდიტის დასკვნა საბედისწერო აღმოჩნდა. რატომ მიუდგა მთავრობა იდენტურ პრობლემებს განსხვავებულად? პასუხი დავით გაბაიძისგანაც ვერ მივიღეთ. უამრავი პლაჟი ვიცი, უამრავი შემთხვევა იმის, რა ქვია, რომ იჯარით იქნა გაცემული და ასეთი, მათ შორის ირაკლი ჯინჭარაძის პერიოდში, და ეს პოზიცია არ გამჟღავნებულა, რაღა მაინდა მაინც ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით იყო. მე მესმის თქვენი ინტერესი, მაგრამ უმაღლესი საბჭო და ვერც ერთი დეპუტატი, მე ჩემი კოლეგების მაგივრადაც მინდა გითხრათ ამ შემთხვევაში, ვერ იქნება უფლებამოსილი მანამდე, სანამ არ მოვისმენთ მინისტრის პოზიციას და არ მოვისმენთ კონკრეტული აქტის შინას არ გავეცნობით, რაღაცა კატეგორიულად ვიპასუხოთ, იმიტომ რომ ჩემ ნებისმიერ პასუხს ერთ ხარისგანაც და მეორე ხარისგანაც უნებრივია შეფასება მოყვება და მე არ მინდა ვინმეს მიმართ ვიყო უსამართლო. ოპოზიციაში ერთხმად აღნიშნავენ, რომ ხელისუფლების აუდიტის დასკვნები მხოლოდ მაშინ ახსენდება, როცა პოლიტიკური დევნის საფუძვლად ბერკეტი სჭირდება. ეჭვი არ ეპარებათ, რომ ირაკლი ჯინჭარაძე განსხვავებული აზრის საჯაროდ გამოხატვისთვის დასაჯეს. მაგ მნიშვნელოვანია, რომ აღნიშნული აუდიტის დასკვნა, რომელიც დასკვნის საფუძველზე თითქოს დაუდეს საფუძვლად მის გათავისუფლებას, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, ერთი თუ ორი წლის წინ არის გამოცემული. მაგრამ მანამდე იყო თაროზე შემოდებული. როგორც კი დაჭირდა ქართულ ოცნებას პოლიტიკურ ინსტრუმენტად გამოიყენა ეს დასკვნა. თუ მას დაჭირდება ხვალ უფრო მკაცრი ღონისძიების გატარება ირაკლი ჯინჭარაძის მიმართ, თუ ის კიდე იხმაურებს ამ დასკვნას გამოიყენებს. მაშინ როდესაც უამრავი აუდიტის დასკვნა არსებობს ქართული ოცნების მაღალი თანამდებობის პირების მიმართ, მაგრამ ამას რეაგირება არ მოყოლა. დღეს ქართული ოცნების დამოკიდებულება არის საღი აზრის წინააღმდეგ ბრძოლა. ისინი ეძებენ ადამიანებს, ვინც არიან მორჩილებაში და ვისაც არ გააჩნიათ განსხვავებული აზრი. ეს არ არის პირველი შემთხვევა და ესეთი ტრადიცია, რა თქმა უნდა, ქართული ოცნების პირობებში გაგრძელდება. მით უმეტეს ვიცით, რომ დღევანდელი მერის მოვალეობის შემსრულებელი ბატონი ჩიქოვანი აუდიტის
დასკვნის საფუძველზე 2018 წლის დასკვნის საფუძველზე შეიძლება ითქვას რომ დღეს უნდა იყოს პატიმრობაში თუმცა ვიცით რომ ის საგზაო დეპარტამენტიდან დაწინაურდა და დღეს ასრულებს მერის მოვალეობის შემსრულებელია დღეს. ირაკლი ჯინჭარაძე ბათუმის ბულვარის ადმინისტრაციის დირექტორის თანამდებობას 2018 წლიდან იკავებდა. 2019 წლის აუდიტის დასკვნა 2020 წლის 4 ნოემბერს გამოქვეყნდა. სამსახურიდან დათხოვნის შესახებ ბრძანება კი 2021 წლის 12 აპრილით თარიღდება.